მალაიზია, კუალა-ლუმპური, სეპანგის ტრასა. წინა კვირას GDpedia Lamborghini Blancpain სუპერ ტროფეოს 2014 წლის მსოფლიო ფინალს დაესწრო, რომელშიც ქართველმა მრბოლელმა შოთა აფხაზავამ მესამე ადგილი დაიკავა. წარმატებით გახარებულებს საქართველოში დაბრუნებამდე GDpedia-ს გადამღებ ჯგუფს რამდენიმე საათი რჩება და ამ მცირე დროში ჩვენ კუალა-ლუმპურის ყველაზე მთავარ ღირსშესანიშნაობებს დაგათვალიერებინებთ. კუალა-ლუმპური სიტყვასიტყვით ტალახიან კალაპოტს ნიშნავს. ეს არის ქალაქი, რომელიც თავისი ეგზოტიკური გარემოთი წელიწადში 100,000-ზე მეტ ტურისტს მასპინძლობს. მისი ადგილმდებარეობიდან გამომდინარე წელიწადში საშუალო ტემპერატურა 35-დან 40 გრადუსამდე მერყეობს. მოსახლეობა 9 მილიონია. მათ შორის თითქმის თანაბრად არიან მალაიზიელები, ინდოელები, ჩინელები და ვიეტნამელები. უძველესი კულტურული ძეგლები, უცნაური ეროვნული კერძები და ულამაზესი ცათამბჯენები ყველა გემოვნების ადამიანს იზიდავს. გადაადგილების ყველაზე გავრცელებული საშუალება მოტოციკლები და სკუტერებია. აი, ბედი არ გინდა ერთი დღით რომ ჩამოხვალ კუალა-ლუმპურის დასათვალიერებლად და ისიც რომ გაწვიმდება თან. მაგრამ იმედია ეს ჩვენ გეგმას ხელს არ შეუსრულის. 2 საათი დავკარგეთ იმისთვის რომ ველოდებოდით წვიმის გადაღებას, მაგრამ ეხლა მოვედით ბატუს ღვიმეებში, ხედავთ ძალიან დიდ ბუდას ქანდაკებას აქვე. ეს არის ინდოელების წმინდა სალოცავი ადგილი და ეხლა შევეცდებით რომ ავიდეთ მაღლა და იქიდან დაგათვალიერებინოთ. წამოგავიგოთ რამდენი კიბეებია მაღლა, არ გაინტერესებს? Do you know how many stairs are right here? This staircase is how many places? Thank you. 274 კიბე გვაქვს ასავლელი. კიბეზე ასულთან ზამბერი მაიმუნი გვხდება. არაფერს არ გიზავენ, ძალიან მეგობრულები არიან, მაგრამ თუნდაც ფულს იპარავენ ჩანთებიდან, ამიტომ ყურადღება მიაქციეთ საფულეებს. ძალიან გრძელი კიბეების და მაიმუნების შემოტევის შემდეგ ძლივს ამოვედით ბატუს ღვიმეში. ეს არის ადგილი, სადაც ძველად ინდოელები გარკვეულ რიტუალებს ატარებდნენ, ლოცულობდნენ და მსხვერპლსაც წირავდნენ ღმერთებისთვის. ამიტომ წამოდი ერთად დავთვალიეროთ. ბათუს მღვიმე ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი ინდური გამოქვაბულია, რომელიც ინდოეთის საზღვრებს გარეთ მდებარეობს. მღვიმე მიწიდან 100 მეტრზეა და 40 მილიონი წლისაა. გადმოცემის თანახმად ინდოელებმა ამ გამოქვაბულის მშენებლობა ერთ-ერთ მბრძანებელს, მურუგანს მიუძღვნეს. კომპლექსი 3 ნაწილისგან შედგება. მთავარ ნაწილში ინდოელთა წმინდა სალოცავია. გადმოცემის თანახმად აქ ადრე შესვლა მხოლოდ ინდოელებს შეეძლოთ და ისინი თურმე აქ სულის განწმენდის გარკვეულ რიტუალებს ატარებდნენ. ეს ის ადგილია, სადაც ძველად ინდოელები ღმერთებს მსხვერპლს წირავდნენ. ახლა ეს უბრალოდ სალოცავი ადგილია. გამოქვაბულში მზის შუქი მხოლოდ ერთი ადგილიდან აღწევს. ეს მღვიმის თავია, რომელიც დაახლოებით 200 მეტრის სიმაღლეზეა. ძალიან ბევრი ჩამოდის მალაიზიაში იმის გამო, რომ ამ მღვიმედან გადმოხდეს პარაშუტით. ინდოელების ოჯახში ბავშვნათლავენ ძალიან ლამაზი რიტუალია წამო. დღეს ბათუს მღვიმე კუალა-ლუმპურში ჩამოსული ტურისტების ერთ-ერთი საყვარელი ადგილია. თუმცა მღვიმე დღესაც არ კარგავს პირვანდელ დანიშნულებას. დღემდეა შემორჩენილი ინდური ღმერთების ქანდაკებები და კუალა-ლუმპურში მცხოვრები ინდოელებისთვის ამ ყველაზე წმინდა ადგილას ისეთ მნიშვნელოვან რიტუალებს მართავენ, როგორიცაა ქორწილი და ბავშვის ნათლობა. ნამაკარანის რიტუალი. ეს არის ინდური ტრადიციული ცერემონიალი, რომლის დროსაც პატარა ბავშვს სახელს არქმევენ. ოჯახის წევრები და ნათესავები პატარას ლოცავენ. ბოლოს კი მშობლები ყურში მის სახელს ეუბნებიან და სახეზე შაქარსა და თაფლს აცხებენ. უკვე მოსაღამოდა, მზეც ჩავიდა, ჩვენ ვაგრძელებთ მოგზაურებას, მოვჭით ბათუს ღვიმის დათვალიერებას და ახლა გადავინაცვლოთ ქალაქის ცენტრში.
წლების განმავლობაში კუალა-ლუმპური ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვან აზიის ქალაქად იქცა. ერთი შეხედვით ტრადიციების მიმდევარი ქალაქი ამავდროულად ძალიან საქმიანი ადგილია, უზარმაზარი ცათამბჯენებით, სავაჭრო ცენტრებით, კომპანიის ოფისებითა და თანამედროვე ცხოვრების სტილით. კუალა-ლუმპურის ცენტრში ძალიან ბევრ ტურისტს შეხვდებით. ეს ქალაქი მართლაც გაგაუგნებთ თავისი მრავალფეროვნებით. კუალა-ლუმპურის კიდევ ერთი ღირსშესანიშნაობა ეს არის პეტრონა Twin Towers-ი, ჩემს უკან, რომელიც არის 88 სართულიანი, ორი იდენტური ნაგებობა, რომელიც შუაში არის ხიდით დაკავშირებული. თუ არ ვცდები, 41 ან 42 სართულზე უნდა იყოს ხიდი. ეს სილამაზე სხვადასხვა არის ჰოლივუდის რეჟისორებს გამორჩენიათ და ზუსტად ამ ადგილას კეტრინ ზეტა-ჯონსი და შონ კონერი თუ არ ვცდები, ხო? მაღლა რო კიდია. აი აქ არის გადაღებული. ამ უზარმაზარი შენობის შიგნით გვხვდება ძალიან ბევრი კომპანიის ოფისები, საკონცერტო დარბაზიც კი არის შიგნით და რაც თავარია, პირველ სართულზე არის განთავსებული ყველაზე დიდი მოლი, წამოდი. ვიმყოფებით კუალა-ლუმპურის სავაჭრო ცენტრში, რომელიც არის ნამდვილი 3-4, იმიტომ რომ არის ძალიან ბევრი მაღაზია და ყველა ბრენდი რაც კი ოდესმე სადმე გინახავთ არის აქ. საკმაოდ ესეთი მისაღები ფასები არის, სხვადასხვა ზანძვერი არ არის, მაგრამ დრო გვაქვს ძალიან ცოტა, ამიტომ უცებ უნდა გავიდეთ ახლა აი ამ სავაჭრო ცენტრიდან, რაც ძალიან არ მინდა და გავგზავნოთ ქალაქის დათვალიერება. დღეს პირველი დღეა რაც ამ ქალაქში ვარ. ჯერ მხოლოდ Twin Towers-ის ნახვა მოვასწარი. მაღლიდან არაჩვეულებრივი ხედი იშლება ქალაქზე. თუმცა გავწვიმდა. ამიტომ ველოდებით როდის გადაიღებ წვიმა. ტროპიკული კლიმატისა და რამდენიმე საათიანი გადაუღებელი წვიმის გამო ჯიდიპედიას მოგზაურობა კუალა-ლუმპურში დროზე ადრე დასრულდა. თუმცა ამ ქალაქში ჩამოსვლა ნამდვილად ღირს, რადგან კიდევ ძალიან ბევრი საინტერესო და ღირსშესანიშნავი ადგილია სანახავი. მთავარია გაითვალისწინოთ და მოგზაურობა წვიმების სეზონზე არ დაგეგმოთ. Goodbye, Jiddipedia! Goodbye, Jiddipedia! Goodbye, Jiddipedia! Goodbye, Jiddipedia!